ზესტაფონის მიმდინარე ბიუჯეტი კიდევ ერთხელ დაკორექტირდა. Საკრებულოს დეპუტატებს ცვლილებათა პაკეტი მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა წარუდგინა. Მისი თქმით, თანხა, რომელიც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში აისახა, სხვადასხვა ლოკაციებზე დაიხარჯება ათეულობით ინფრასტრუქტურული პროექტის დასაფინანსებლად. Როგორც პროექტის წარმდგენი ამბობს, განაწილებას ექვემდებარება 2 მილიონზე მეტი ლარი. 2021 წლის პროგრამული ბიუჯეტის მოცულობა ცვლილებების გათვალისწინებით 30 მილიონ 575 ათას ლარს შეადგენს. Საკრებულოს მოგზადებს სახელს მოგახსენებთ, რომ გაიზარდა ესე იგი ფინანსთა სამინისტროს წერილის შესაბამისად დამატებითი ღირებულების გადასახადი 1 მილიონ 76 500 ლარით. Ამავე დროს გაიზარდა არასაგადასახადო შემოსავლები 1 400 000 ლარით. Არასაგადასახადო შემოსავლების სახით გაიზარდა 966 000 ლარით, ხოლო არაფინანსური აქტივების კლების შედეგად გაიზარდა 160 000 ლარით. Აღნიშნული თანხა მთლიანად, ესე იგი, შევიდა ბიუჯეტის როგორც საშემოსავლო ნაწილში, ისე საგასავლო ნაწილში და გადანაწილდა ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებით.